მიწამეს 14 ჭრილობა მიაყენეს და მოკვლა არ გვინდოდაო. 14 ჭრილობას კაც რო აყენებ შეიძლება ითქვა რომ მოკვლა არ მინდოდაო. ხო უნდა გააგიჟდე ხალხო, ხო უნდა გადაირიო. ყველაზე ბედნიერი რომ ვიყავი მაშინ მომკლეს მე, მაშინ. ხალხო. უბედნიერ ყველაფერს რომ მივაღწევ, სანდრო კაცი გამეზარდა და მაშინ მომკლეს, ხალხო, მაწამეს და ისე მომკლეს. მე ვარ სანდრო დღეს, მე სანდროს მაგირად მიმძოლებ. მეგავეცი ბძანება, ერთი წამით ამას არ ვნანობ. გახსნან ცეცხლი და ადგილზევე მოკლან, გაანადგურონ ყველა ის კრიმინალი, რომელიც შეეცდება სიტუაციის არეალს. ჩვენ ამ ხალხისთვის ტყუები არ გვენანებ. ფონზე როდესაც სამყარო მესამე მსოფლიო ომის ზღვარზეა, საქართველოში კვლავ იმაზე ვსაუბრობთ. არის თუ არა სისხლიანი რეჟიმის შემქმნელი კრიმინალი მიხეილ სააკაშვილი პოლიტპატიმარი და შეიწყალებს თუ არა საქართველოს პრეზიდენტად წოდებული სალომე ზურაბიშვილი არაერთ დანაშაულში ბრალდებულ და მსჯავრდებულ მიხეილ სააკაშვილს. ზურაბიშვილი, რომელიც ქვეყანაში არსებულ რადიკალურ და დასავლეთიდან მართულ ჯგუფებს დიდი ხანია შეუერთდა, არ გამორიცხავს, რომ დემოკრატიისა და ევროპელობის სახელით კრიმინალი პატიმარი შეიწყალოს. მისი ყველა გამოსვლა, განცხადება თუ ვიზიტი საქართველოს ეროვნულ ინტერესებს ეწინააღმდეგება. ზურაბიშვილმა თავისივე მოღალატეობრივი პოლიტიკით თავად ომის პარტიის ნაციონალური მოძრაობის მოწონებაც კი დაიმსახურა. მისი ბოლო გამოსვლაც პარლამენტში სწორედ ამაზე მეტყველებს. რადიკალური ოპოზიცია, რომელიც ქვეყანაში მუდმივი არეულობისა და დესტაბილიზაციის მომხრეა, ახლა მათივე დაბულინგებულ და გალანძღულ ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტს მხარს უჭერენ და აცხადებენ, რომ თუ სალომე ზურაბიშვილს ნამდვილად სურს თავისი ქვეყანა ევროპულ ოჯახში იხილოს, სისხლიანი რეჟიმის ბელადი მიხეილ სააკაშვილი უნდა გაათავისუფლოს. ზურაბიშვილი ხელისუფლებისგან დამოუკიდებლად და კონსტიტუციის დარღვევით მიუნხენის საერთაშორისო კონფერენციაზე გაემგზავრა, სადაც ეგრეთ წოდებულ ევროპელ მოკავშირეებთან ერთად ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე ისაუბრა. მოეფერა და გაამხნევა ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტი ვლადიმერ ზელენსკიც. კონფერენციის ფარგლებში სალომე ზურაბიშვილი პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრს რადოსლავ სიკორსკისაც შეხვდა, რომელმაც ზურაბიშვილს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებისკენ მოუწოდა. მან ბრალდებულ სააკაშვილს საქართველოს მოდერნიზების სიმბოლო უწოდა. არა და არასოდეს. ეს სიტყვები დამნაშავე ყოფილი პრეზიდენტის, მიხეილ სააკაშვილის შეწყალებასთან დაკავშირებით საზოგადოებას ძალიან კარგად ახსოვს.
Ბევრი კითხულობს დღეს. პრეზიდენტი აპირებს თუ არა მის შეწყალებას. ასოხი არის ერთი. მარტივი და საბოლოო. არა და არასოდეს. იმიტომ რომ ირინა ინუქიძეს თვალები არასოდეს დამავიწყდება. Arts, ყველა იმ ადამიანის, ვინ სამართალს ელოდებოდა და ამ დღეს ვერ მოესწრო. Თუმცა ბოლო დროინდელ მოვლენებს თუ გადავხედავთ, მივხვდებით, თუ როგორ შერბილდა სალომე ზურაბიშვილის პოზიცია კრიმინალ სააკაშვილთან მიმართებაში. საფრთხე ნამდვილად რეალურია. Radgan radicaluri ჯგუფები ყველაფერს საკეთებენ რომ ქვეყანაში არჩევნებამდე სიტუაცია არიონ და საზოგადოება ერთმანეთს დააპირისპირონ. Ლუქს პალატაში მოთავსებული პატიმარი რომელიც სასჯელს პენიტენციურ დაწესებულებაშიც არიხდის უკმაყოფილოა. Ნახველებს იღებს, განცხადებებს ავრცელებს და საერთაშორისო საზოგადოებას მოუწოდებს გაათავისუფლონ პატიმრობიდან. ხანი შიმშილა, ხანი ტირა, ხანაც თავი მოწამლულად გაასაღა და ასეთ სიმულაციურ ქმედებებში გაატარა პატიმრობის ორი წელი. Ორი გვამის პარტიის ლიდერი თავს უდანაშაულოდ თვლის და აცხადებს, რომ მას ამ ქვეყნისთვის კარგის მეტი არაფერი გაუკეთებია. Დამნაშავე სააკაშვილს მხარს უბამენ ევროპაშიც, სადაც საკუთარი ლობისტები ყავს, რომლებიც დემოკრატიის სახელით გვესაუბრებიან და მიხეილ სააკაშვილს უდანაშაულოდ ასაღებენ. Იმასაც კი გვიმტკიცებენ, რომ საქართველოს ევროპული მომავალი დამნაშავის გათავისუფლებაზე გადის. Ეგრეთ წოდებულმა პარტნიორებმა ესეც არ იკმარეს და ლუქს პალატაში მყოფი პატიმარი იპიპის კონგრესზე მიიწვიეს. Რომელიც ბუქარესტში 6-7 მარტს გამართება. Მართვალ გუნდში აცხადებენ, რომ სალომე ზურაბიშვილს სააკაშვილის გათავისუფლება დიდი ხანია მოფიქრებული აქვს და ახლაც ცდილობს ეს ფაქტი ქართულ საზოგადოებას შეფუთულად მიაწოდოს. შეიწყალებს თუ არა მიხეილ სააკაშვილს სალომე ზურაბიშვილი, ეს არც მე ვიცი, არც სალომე ზურაბიშვილმა არ იცის. Ეს ციან სალომე ზურაბიშვილის პატრონებმა. Ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოს ყავს პრეზიდენტი, რომელიც ემსახურება არა საქართველოს ინტერესებს, არამედ უცხო ქვეყნის ინტერესებს და ემსახურება და ემორჩილება უცხო ქვეყნის ინტერესებს. Ამისი პატრონებს, მის პატრონებს ჯერ არ გადაუწყვეტიათ, რა ჯობია იმისთვის, რომ ნაციონალურ მოძრაობას, კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას უფრო მეტი ხმა მოაგებინონ. გამოუშვან სააკაშვილი და სააკაშვილის ხელმძღვანელობით ვთქვათ, მიიღოს ხმები ნაციონალურმა კოლექტიურმა ნაციონალურმა მოძრაობამ, თუ პირიქით იყოს ციხეში სააკაშვილი და თქვათ ეს კარტია თამაშო, რომ ადამიანი ციხეში უმძიმეს მდგომარეობაშია და დღეს არახვალი მოკვდება და პირიქით სალომე ზურაბიშვილი ჩაუყენონ ოპოზიციის გარკვეულ ნაწილს სათავეში, მის ქვეშ მოახდინონ ოპოზიციის გაერთიანება. ეს ჯერ არ აქვთ გადაწყვეტილი. სალომე ზურაბიშვილს იმდენ ჭკუა აქვს და ესმის, რომ სააკაშვილის შეწყალებას არავითარი აზრი არ აქვს. ერთადერთი რისთვისაც ეს შეიძლება იყოს გამოყენებული და მე ვფიქრობ, რომ ეგრეც იქნება, არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე შეიწყალებს იმისთვის, რომ ისევ დააპატიმრონ, ისევ დააბრუნონ ციხეში. იცი ძალიან კარგად, იმიტომ რომ რამდენიმე საქმე არის, გარდა იმისა, რაზეც მისჯილი აქვს და მხოლოდ მისჯილი ადამიანის შეწყალება შეიძლება იმ ადამიანის, ვისაც ჯერჯერობით სასჯელი გამოტანილი არა აქვს, იმის შეწყალება შეუძლებელი ხა, საქმეებს ვერ გააჩერებს. გამოძიებას მაგის უფლებამოსილება არ გააჩნია. ამიტომ თუ გააკეთებს ამას და ალბათ გააკეთებს, მაგისგან არაფერი აღარ არის გასაკვირი, ადამიანის სულს რო გაყიდის და სამშობლოს რო გაყიდის, იქ უკვე ყველაფერზე წამსვლელია. სააკაშვილის რეჟიმი ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ასოცირებულია მრავალ დანაშაულთან და მრავალ ქვეყნისთვის ბანკიერქმედებებთან. ეს იქნება ადამიანების ტერორი, ეს იქნება ქვეყნის ტერიტორიების დაკარგვა, ეს იქნება პიარის დიქტატურა, წამება ციხეებში, გაუპატიურება ციხეებში, საგანმანათლებლო სისტემის მოსპობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Სწორედ ამიტომ მორალურად მისი განთავისუფლებაზე მსჯელობაც კი არის ყველანაირად მიუღებელი და დაუშვებელი. ღია წყაროებში არსებული ინფორმაციების ანალიზი გვიჩვენებს ისეთ მნიშვნელოვან პროცესების, ისეთ მნიშვნელოვან პროცესის ინსპირირებაზე, როგორიც არის საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის
შეწყალება. Ფიქრობ, რომ ამ მოვლენის მხოლოდ ერთი მხრივ შეფასება არ უნდა განხორციელდეს და მე ფიქრობ, რომ ამ პროცესის ინსპირირება ხელსაყრელი არის უცხო ქვეყნებისათვის, იმ ქვეყნებისათვის, ვინც დაინტერესებულია, რომ საქართველოში მოხდეს პოლიტიკური დესტაბილიზაცია. Tu გავითვალისწინებთ საზოგადოებრივ განწყობას, იმ შემთხვევაში, თუ მოხდება პრეზიდენტ სააკაშვილის შეწყალება, შესაძლებელია, რომ ამ პროცესმა გარკვეული მასობრივი პროტესტიც კი გამოიწვიოს. Სალომე ზურაბიშვილი კიდე ცალკე ფენომენია. Ეს ადამიანი დაიბადა და გაიზარდა საფრანგეთში და როგორც ჩანს, როგორც მოვლენებმა აჩვენა ჯერ კიდე სააკაშვილის პერიოდის, ის მუშაობს სხვა სახელმწიფოს ინტერესებზე. Ანუ ის, რასაც აკეთებს, ეს არ არის მისი მხრიდან არც შეცდომა, არც უცოდინრობა, თუმცა არც ერთი აკლია და არც მეორე, არც უცოდინრობა აკლია პოლიტიკის მიუხედავად იმისა, რომ საფრანგეთის ელჩიც იყო საქართველოში და პოლიტიკური თანამდებობაც საგარეო საქმეთა მინისტრი იყო საქართველოში, პოლიტიკისგან ყოველთვის ძალიან შორს იყო ეს ადამიანი. Ოღონდ ეს არის ადამიანი, რომელიც კარგად ასრულებდა იმ ქვეყნის დავალებებს, რომელსაც ის ემსახურებოდა. Აქედან გამომდინარე, სალომე ზურაბიშვილის ეს ნაბიჯიც ასევე უნდა გავიგოთ, რომ მას აქვს დავალება შესასრულებელი, რომელიც მან უნდა შეასრულოს. Თუ სააკაშვილის გათავისუფლების საკითხთან დაკავშირებული სპეკულაციების დასრულება სურს ხელისუფლებას, მან უნდა გადადგას ერთი ძალიან კაფიო ნაბიჯი. Elementarulat, ყველა იმ საქმესთან დაკავშირებით, რომელზეც ციცხლის სამართლის საპროცესო იძულების ღონისძიება ჯერ არ არის გამოყენებული, ანუ არ არის გამოყენებული აღკვეთის ღონისძიება, უბრალოდ გამოიყენოს მის მიმართ პატიმრობა და ამ შემთხვევაში სპეკულაციები დასრულდება, იმიტომ რომ შეწყალების შემთხვევაში პრეზიდენტი ვერ შეძლებს თავისი აქტით გაათავისუფლოს სააკაშვილი. რატომ? იმიტომ რომ პრეზიდენტი იწყალებს მხოლოდ და მხოლოდ მსჯავრდებულ პირებს, ანუ პირებს, რომელთა მიმართ კანონიერ ძალაში შესული საბოლოო სამართლებრივი აქტი, სასამართლო აქტი არსებობს. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ კი უკვე მსჯილ საქმეზე შეიწყალებს, ამ შემთხვევაში მომავალ საქმეებთან დაკავშირებულ აქტ ღონისძიებასთან მიმართებით, უკვე ის იქნება გამოყენებული როგორც საპატიმრო აქტი ღონისძიება, რა თქმა უნდა, სააკაშვილი ვერანაირად ვერ გათავისუფლდება ციხიდან. საქართველოს უახლეს ისტორიაში მიხეილ სააკაშვილის მართველობის პერიოდი არის ავტორიტარული სისხლიანი რეჟიმის ხანა, რომელიც 9 წლის განმავლობაში მიზანმიმართულად ანადგურებდა საქართველოს და ქართველებს. თანამდებობაც მოღალატეობრივად დატოვა. ხელისუფლების გადაბარებამდე კუდი მოიქნია და სავარაუდოდ 30,000 თურქს საქართველოს მოქალაქეობა მიანიჭა. 2013 წელს საპრეზიდენტო ვადის ამოწურვამდე ცნობილი თურქი პოლიტიკოსის ფეთულა გიულენის თხოვნით ნიურჯლარის რუხი მგლების წევრების თურქეთისა და არაბული ქვეყნების 3,200 მოქალაქეს დაჩქარებული წესით საქართველოს მოქალაქეობა დაუმტკიცა. Არ გათიშოთ, გაისვრიანე. Ჩვენი ქვეყანა შეიარაღებულ კონფლიქტში ჩართო. დაიკარგა და ჩაბარდა საქართველოს ტერიტორიები, რომელსაც ასფალტზე შიშისგან დაგდებულმა, ეგრეთ წოდებულმა მთავარ სარდალმა ქვაღორღიანი ადგილები უწოდა. მეტიც, 2008 წლის ომს ის სიცილითაც კი იხსენებდა. ეს ტელევიზორში ჯობია არ გაუშვათ ეს. Ეს რუსი ფრინავი, რომელიც ბომბავდნენ, აღზნებულები იყვნენ პატიკო თოდრიფორდიას ქარხანაზე, სადაც მართლა დიდი ხანი არანაირი სამხედრო ტექნოლოგია აღარ არის. Და ნუ ბომბეს ხარ და ესე ხუთჯერ დაესხნენ თავს და ხუთივეჯერ ბედნიერი აცხადებს ტელევიზია, რომ კიდევ აცილეს. ჰაჰა, აცილეს. დაურეკე, ბოლოს ამომასხა, ერთ-ერთი საინფორმაციო პოსტს გეღვედრებით, გეხვეწებით, თქვით რომ მოარტყეს, გაარადგურეს, აღარაც. იმიტომ რომ ყოველ გამოცხადებაზე სამჯერ მეტი თვითმფრინავი მოფრინავდა, რა. შემდეგ იყო მისი აღიარება, რომ სწორედ მან დაიწყო 2008 წელს სამხედრო მოქმედებები. მე ადრეც ღიად ვაცხადებდი და ახლაც ვაცხადებ, რომ დიახ, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გვეწარმოებინა სამხედრო მოქმედებები ცხინვალის რეგიონში. ეგრეთ წოდებულმა მთავარ სარდალმა ქვეყნის ტერიტორიების დაკარგვა არ იკმარა და 2008 წლის სამხედრო კონფლიქტში ჩართული გმირულად მებრძოლი 2000 სამხედროს წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღძრა. ჯარისკაცებს ბრალად ედებოდათ შეიარაღების და ტექნიკის დატოვება ბრძოლის ველზე. რეალურად კი მსჯავრდებულმა სააკაშვილმა სამხედროებს გმირულად ბრძოლა არ აპატია. ეს უკვე თამამად შეგვიძლია
გავასამართლოთ ნაციონალური მოძრაობა პირველ რიგში როგორც ომის დამნაშავე, როგორც პარტია და ხელისუფლება, რომელმაც საქართველოს არათუ ვერ აცილეს ომი, არამედ ყველაფერი გააკეთეს, რომ საქართველო ომში ყოფილიყო ჩათრეული, როგორც ხელისუფლება, რომელმაც მიატოვა საკუთარი მოქალაქეები კოდორის ხეობაში, დიდი და პატარა ლიახვის ხეობაში, მიატოვა ახალგორში და 70-ზე მეტი ადამიანი უბრალოდ იმიტომ დაიღუპარო, არ გააფრთხილეს დროულად, რომ წამოსულიყვნენ. უნდა გასამართლდეს როგორც ხელისუფლება, რომელმაც წინასწარ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ დაერღვია ყველა ეს საერთაშორისო ქართული ხელშეკრულება, რომელიც რაღაცნაირად დაბრკოლება იყო ომის გზაზე, გულისხმობ მაგალითად მოსკოვის ხელშეკრულებას, რომლითაც რუსეთი და აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება იღებდნენ ვალდებულებას, რომ კოდორის ხეობაში არ შეიჭრებოდნენ, სამაგიეროდ საქართველოს ჰქონდა ვალდებულება, რომ კოდორის ხეობაში გარკვეულ რაოდენობაზე მეტი ჯარი არ უნდა ყოლოდა და გარკვეული ტიპის შეარაღებაზე მეტი არ უნდა ქონოდა, ეს ხელშეკრულება იქნა დარღვეული. მე ვისაუბრებ იმ ღირსეულ ჯარისკაცებზე და ოფიცრებზე, რომლებმაც სახე შეუნარჩუნეს ამ ქვეყანას და რომლებიც სხვადასხვა მიზეზების და გამო ფაქტობრივად რისხვის ადრესატები გახდნენ თავიანთი, და ეს რისხვა ვისგან გამოვიდა? გამოვიდა იმადგან, ვისაც უსუსურობის განცდა გადაუვიდა სიბოროტის განცდაში. შიდა ქართლი, ესე რომ ვთქვათ, გული ჩემი სამშობლოსი ქვის გროვებში ადარა. აბა თქვენ წარმოიდგენით თითეული იმ ქვის გროვის შემადგენელი ლოდი და რამდენი ცრემლი, სისხლი, ისტორია, განცდა, იძულებული გადაადგილებული ოჯახი და დაღუპული ბიჭები იყო. აი რამდენი ახლა ეს. ავიღოთ დალის ხეობა, რომელსაც ზემო აფხაზეთი ეწოდა. და ასე შემდეგ რამდენი ესეთი, რომელიც ნუ რაღაც ლოგიკურად რომ დავიწყოთ საუბარი, ეს დინამიკა მიდიოდა იმით, რომ რაღაც გამართლებისკენ და რაღაც საბოლოო გადაბარებისთვის იყო გამზადებული. ხმ მე დღემდე ვერავინ ვერ მაჯერებს იმას, რომ ეს არ იყო კარგად შეფუთული გადაბარების ოპერაცია, მაგრამ აქაც ღირსეული ჩვენი გენი და ჩვენი ვაჟკაცი ბიჭების და გოგონების თავგანწირვის ფონით და ხარჯით შეინარჩუნა ჩვენმა ქვეყანამ თავისი სახე. ეხლა რაზე უნდა ვისაუბროთ იმის შემდგომ, როდესაც მოხდა 2008 წელში მართლა მძიმე საბრძოლო მოქმედებები, რაზეა საუბარი, როდესაც ჩვენზე გაცილებით აღმატებულ მოწინააღმდეგეს ღირსეულად ჩვენმა მეობრებმა და ბიჭებმა. ელემენტარულად ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რომ რო არ ყოფილიყო პატრიარქი, წმინდა სინოდი, სამღვდელოება, ეს ბიჭები ტყეღრეში იყვნენ მიმოფანტული, მათი ცხედრები, სული მათი აღზევებული, რა თქმა უნდა, გმირთა სავანეში და აქ პარადს მართავდით. და ამ პარადის შემოქმედი და თანამონაწილეები ხო ამ ქვეყნის მოქალაქეებიც ვიყავით. ალბათ ჩვენი ბრალიც ის არის, რომ გარკვეულწილად, როდესაც პასუხი მოვთხოვეთ უკვე 2011-2012 წელში, ამ პასუხის შედეგიც მივიღეთ და ბეჭშიც გავიმართეთ, მაგრამ მანამდე ხო ჩვენ მიუშვით ეს უპასუხოთ? იმ პერიოდში მოგახსენებთ, რომ იყო სამხედროებში უკმაყოფილება. აქედან გამომდინარე დაიწყო სამხედროების დევნა სხვადასხვა სტრუქტურების მიმართ. იყო პერიოდები, როდესაც მებრძოლებს იბარებდნენ კონკრეტულ სამართალდამცავ ორგანოებში, მიდიოდა უკანონო გამოკითხვა, უკანონო დაშინება და ზეწოლა სამხედროების მიმართ. თვითონ ამის ფაქტია როინშავაძე, რასაც შეეწირა ეს ადამიანი და რისთვისაც ასე ვთქვა დახვრიტ ეს კაცი, უდანაშაულო მართალი ადამიანი, რომელიც თავის ამოცანას ასრულებდა კონკრეტულ საბრძოლო მოქმედებების პერიოდში. ფაქტურად დაახლოებით რამდენიმე ათას ჯარისკაცზე აღიძრა საქმე ვითომ დეზერტირობაზე, და ეს ერთ-ერთი მექანიზმი იყო იმის, რომ სამხედროებში შიშის განცდა დაემკვიდრებინათ, იმიტომ რომ ვიღაცას უკმაყოფილების გრძნობა არ გასჩენია.
Mihail Saakashvili devnida განსხვავებული აზრის მქონე მოქალაქეებს და მძიმე რეპრესიებს ახორციელებდა. Ადამიანებს უსაფუძვლოდ მოგონილი მიზეზების გამო აპატიმრებდნენ, ართმევდნენ და ისაკუთრებდნენ მათ ბიზნესს, ქონებას და სიცოცხლეს. 9-წლიანმა რეჟიმმა მართლმსაჯულების და სამართალდამცავი სისტემა პოლიტიკური ანგარიშწორების და ძალადობრივ მექანიზმად აქცია. Ჩვენს ქვეყანას ყავს ძალიან ბევრი უდანაშაულო პოლიტპატიმარი, ნაწამები მოქალაქეები, რომლებიც საკუთარი განსხვავებული აზრის გამო დაისაჯნენ. Псевдодемократиის სახელით სისხლიან რეჟიმს უამრავი უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. Სანდრო გირგულიანი, გურამ შარაძე, ბუტა რობაქიძე, Sulhan Molashvili, Roin Shavadze, Zurab Vazagashvili, Sergo Tetradze. Aseve 2006 წლის 12 ianuarie ჩატარებული ეგრეთ წოდებული ნავთლუღის სპეცოპერაცია, რომლის დროსაც სამი ახალგაზრდა მამაკაცი მიზან მიმართულად ჩაცხრილეს. Და სხვა უამრავი ადამიანი, რომლის საქმეც დღემდე გახმაურებული არ არის. Ela mea ugneva, da, e citehla, imi to mara roce, mi șuilier. Zania did moc in a de ges hedau so, magasita, mi to ga keta e sakveo. Da, scoata șoris, amasit sveta hmevo, dimero, sulhanim, amuativa, magisi, tahar juli, violetini, da, sad medio, da, rasa keteb, da, ola pe, da, udo, sakvehnot, țin. Nu, asta e chiar. Dar atunci când am văzut că se izulează de sulhanism, acela persga a câteva de magaz. Marto ce mi-și vii roicos, albat vitcui ro, ragat să moxta metcui magram. Ai sierut armoat ginos, adamian ma tu ram deni sa cine leva ce au deni a magaz. Echla guare virus a tita o ce am otolos, magram. Venatul e magat, mi-a cunoscut și la ce credere mi-a condat Ძალიან ბევრი ადამიანი გააუბედურა ბიზნესსა და იმას სხვა საკითხია, მაგრამ ფიზიკურად რო უსწორდებოდა ადამიანებს, რომელი ერთი ჩამოთვალო, სადაც მისი ბრძანებით, მისი მოლაპარაკებით აი ესე ვიდიოდა და მე ნაღდათ ვიცი, ჩვენ მაშინ ყავდა მეგობრები უფროსად სულხანის, რო ეუბნებოდნენ, რომ ეს ამბავი რო ხდება, მიქონდათ მაგასთან სურათი, გადაღება თუ რაღაცა და ამითი ხარობდა თურმე პიროვნება. Აი, ბორატა თუ რა იქნება ადამიანი დაბადებული და აღარ იცის რაკნას, მაგისი ასე ვთქვათ არსებობა ამ ქვეყანაზე. Მე არ ვიტყვი, რომ ჩამოახშონ, დახვრიტონ, ყველაფერი, მაგრამ უბედურება რაშია საქმე, იცით? Როიძახის, რომ მე დამნაშავე არა ვარო. Ან ცოტა ჭკუაზე არ უნდა იყოს ადამიანი, ან კიდე თავხედი უნდა იყოს, რომ ამდენ რაღაცას, ფაქტებს რო ცხვირწინ დაგიდებენ, რა ჩვენ გაგიკეთებია და შემდეგ იძახი, რომ მე დამნაშავე არა ვარო. Არ ვიცი რა, როგორ გითხრათ მე. Ის, რომ სალომე ზურაბიშვილმა ამდენი დავიდა რაბის შემდეგ, E garantarii suflos. Mie când am văzut ce tip de suflitru am văzut, e ti damit ghes, e da toalepsi și eu m-am hedos ra. Calmatul a mas vetrodi, calmatul a salome. Tkveni șviliro moe kala, sa akashus. Da me, vizahoro, is polit pati mariaris. Da ta sugraude. Tkveni, da an me mi odaușat prezidenti iman, tkveni șvili mogi kalat. Ai geti trebit. Გაგეხარდებოდა თუ რომ მე ის გამენთავისუფლებინა? Აი შემოხედეთ თვალებში და მიპასუხეთ ამაზე, თქვენი შვილის მკვლელი რო ყოფილიყო ანალოგიურად ჩემზე, ჩემი შვილის მკვლელია და რომ ვინ უნდა მითხრას მე რომ უნდა გავანთავისუფლო? Ვერ გაანთავის, მე კატეგორიულად ლაპარაკობ, რომ ვერ გაანთავისუფლებ. Თუ ამ სისტემას კიდევ არსებობა უნდა
დამნაშავეები უმოკლეს დროში პასუხისგებაში მიეცნენ. სამწუხაროდ სამართლიანობისთვის ბრძოლას შეეწირა სანდრო გირგულიანის დედა ირინა ენუქიძე და ზურაბ ვაზაგაშვილის მამა იური ვაზაგაშვილი, რომელიც თითქმის 9 წელი სიმართლის დასადგენად იბრძოდა. 2015 წლის 20 იანვარს კი მისი შვილის საფლავზე ააფეთქეს. მე გავეცი ბრძანება მესტიას დაპატრონებული ბანდიტების განადგურების და ერთი წამით ამას არ უნანობ და ჩემი ბძანებით ჩვენი მერტფრენებიდან გაიხსნილი იქნა ცეცხლი, მათ შორის რაკეტებით ეს კოშკები განადგურდა და მათ შორის ბანდიტების განადგურდნენ და ეს იყო სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ამით ამოისუნთქა თელმა სვანეთმა. შეუძლებელია საზოგადოებამ დაივიწყოს ასევე აფრასიძეების საქმე. 2004 წელს სვანეთში სოფელ ეცერში აფრასიძეების ოჯახში სპეცოპერაცია ჩატარდა, რომლის შედეგადაც ომეხ და ევგენ აფრასიძეები ადგილზე მოკლეს. სამართალდამცველებმა აფრასიძეების საცხოვრებელი სახლის მისამართით ცეცხლი უკანონოდ გახსნეს, რაზეც პასუხისმგებლობა მაშინდელ პრეზიდენტს და შინაგან საქმეთა იმდროინდელ მინისტრს გიორგი ბარ რამიძეს ეკისრება. ეს სპეცოპერაცია რეალურად მოსახლეობაში შიშის დათესვას და ნულოვანი ტოლერანტობის გამართლებას ისახავდა მიზნად. დაზარალებული მხარე საქმის გამოძიებას ამდრომდე ითხოვს. არ გაბედო სალომემ იმის შეწყალება სააკაშვილის, თორემ ამას ძალიან ცუდი რაღაცები მოყვება მერე. ეხლა რო უხარიათ ნაციონალებს ვითომ გამოუშვებენო, ის კი არა, ის სხვა რაღაცა დატრიალდება. არავინ და არ დაიზოგება მერე. ძაღლს რო კლავენ, ძაღლს, იმაზე მგონი 4 წელია და ჩვენ რა დავაშავეთ ასეთი, რომ შვილიც მომიკლეს, მეუღლეც მომიკლეს, ყველაფერი გადაგვიწვეს. ესენი, ვინც მაგალითად გია ბარამიძე, ის ნუ ვინც მაშინ პროკურორი რო იყო, ადეიშვილი, ოქროაშვილი, მერაბიშვილი, კაციშვილი დაკითხული არ არის. ეს სპეცოპერაცია კი არისო, ეს იყო თავდასხმა. თავდასხმა, ოჯახის განადგურება, მეტი ამას არაფერი არ ერქვა. ერთი შვილი ხო ქუჩაში იქ მომიკლეს კართან. ჩემი მეუღლე დაჭერილი, მერე სახლი ხო გადამიწვეს, ის შიგნით იყო ისე. ხო და ეს გოჩა და შმაგი კიდევ ესენი როგორც იქნა გამოვიდნენ, მაგრამ დაიჭირეს, დაჭერილი ყავდათ და გოჩას ამას უსინჯავდნენ. ის ხო იყო დანით, ის შდიკნოზით იყო დასერილი განა, ამას თოფი არ ქონდა მოხვედრილი გოჩას. ოღონდ ის იყო დანით იყო დასერილი და შმაგი გაშხლართეს იქ მიწაზე და იქ ისე შებორკეს და გაიყვანეს. მთლიანად დაცხრელ ეს სახლი, სადაც მე და ბავშვები ვიყავით დამალოლი იქ, ზოგი ლოგინის ქვეშ ბავშვები, პატარები იყვნენ მაშინ, ბავშვები სამკურნალო იყვნენ ყველა. ძალიან ცუდად იმოქმედა ამ ყველაფერმა, რა თქმა უნდა. არა მარტო ბავშვებმა, ბავშვების დედამ მიიღო ტრავმა, იმას ქვია. დღემდე მკურნალობს ის ქალი, დღემდე. დედა, დედის გემო არ უნახიათ ჩემ შვილიშვილებს ამის გამო. ხო შეიძლებოდა ან დაგვნებდით, ან გესრით, ან რაღაცა, პირდაპირ მოვიდნენ და დაგვიწყეს ზემოდან სროლა. თუ მაინც და მაინც ომეხეზე ქონდათ ლაპარაკი და ომეხე თუ ასეთი იყო, დაეჭირათ ხო? ხელფეხშებურკილი ყავდათ და რატო არ წაიყვანეს და რატო არ დაეჭირეს? რა მოსაკლავი რატო იყო? მერე მოკლა რა არის? ჯერ ის ბეჭედი ქონდა, ისა რო ვერ აძრობდნენ, დანით წააჭრეს თითი, ფეხი დააბიჯეს მკერდზე და ისე ამოგლიჯეს ის ზეწყვი. ამას ყველაფერს უყურებდნენ პატარა ბავშვები. ეს გააკეთა სააკაშვილმა და იმან ბარამიძემ. და მერე კიდევ იქ ჩემ კარზე ქალებს, კუბდარებს თხოვდნენ თორმე. ამას ჩემი ცოდვა ეყოფათ მარტო.
ce-mi ცოდვა. Მკვდარი იყო, საწყალი მეხიდა. Როგორ არ იქნებოდა შუაზე გადაჭრილი იყო და ის ბოლოს მაინც ამაში რა ქვია იმას. Საკონტროლო ესროლეს. Რა თუნდა ის. Celius mi-a besert manet să-mi cudari. Se da mito vești. Oriatas Schwiditlis, Schwidi Noemberi, Tre Romelitz, Chweni Quernis, Uachles Historia, și Erterti Tragiculi Tariria. Schwidmetitz Lissin, Michael Saakashulis, Gadat Gomisa, da Vadam de Liarceunebis, Chatarebis Mothonit, Gaertiane Buli Opozicis, Partiebi Akcieb Smartaudnen. Schwidi Noembris Tilitki, Samartal Damcolebma, Parlament Tangashlili Karvebi Dashales. Schwidobian Momitingebski, Sastiki Metodebit Gaussordnen. Spetraz მამ შვიდობიანი მოქალაქეების მიმართ ხელკეტები რეზინის ტყვიები ცრემლსადენი გაზი და წყლის ჭავლი გამოიყენა აქციების დაშლას საღამოს ტელეკომპანია იმეჯში შეჭრა მოხდა სონდერჯგუფები ჟურნალისტებს ფიზიკურად გაუსწორდნენ და მაუწყებლობა შეწყვიტეს აღნიშნულ საქმეზე ბრალდებულია ხუთი ყოფილი მაღალჩინოსანი მიხეილ სააკაშვილი ვანო მერაბიშვილი Gigi Ugulava, David Kezerashvili da Zura Badeishvili. Shemdeg iqo 2011 წლის 26 მაისი და კიდევ ერთი galashkreba საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. Რუსთაველის გამზირზე მომიტინგეთა უმოწყალო დარბევა და უდანაშაულო ადამიანების მასობრივი დაკავება მოეწყო. Სადამსჯელო ოპერაცია მაშინდელმა მაღალჩინოსნებმა მოქალაქეების მხრიდან გამოხატვის თავისუფლების გადამეტებად შეაფასეს. Საპროტესტო აქციის დარბევას 4 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. 250-ზე მეტი ადამიანი კი დაშავდა. Რუსთაველზე პოლიციელი ვლადიმირ მანსურაშვილი და მოქალაქე ნოდარ ცხადაძე დაიღუპნენ. 27 მაისს კი თავისუფლების მოედანთან მდებარე ერთ-ერთი მაღაზიის სახურავზე ორი მოქალაქის ცხედარი იპოვეს. Პროკურატურამ საპროტესტო აქციის დარბევის საქმეზე ბრალდებულაცნო კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი დირექტორი დავით ახალაია. Მისი მოადგილე ვასილ ლელუაშვილი და ამავე დეპარტამენტის თბილისის მთავარი სამმართველოს უფროსი ლევან ქარდავა. Დავით ახალაია სპეცრაზმს მეტი დარბეული და დაკავებული ადამიანისთვის მაღალ პრემიას პირდებოდა. ჩვენ სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლის პირველივე დღეებიდან მანამდეც კი როდესაც ცდილობდა იგი ძალაუფლებაში მოსვლას და ხელისუფლებაში ყველამ კარგად დავინახეთ ძალადობრივი ხასიათი იმ ჯგუფის რომელიც ჯგუფსაც ის წარმოადგენდა გახსოვთ ალბათ თავის ჯოზე კმარა და ისეთი აქციები იქიდან მოყოლებული როცა ძალადობის ძალას გაუგო მან გემო მან გააგრძელა და არაერთი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ ჩვენ აქციების მასობრივი დარბევა 2014-ში სამართლოსთან სრულად უიარაღო ხალხზე მაშინ თვალები დაკარგეს კიდე ხალხმა მოგეხსენებათ ეს ჩემი კი 2011-ია მომხდარი მაგრამ მანამდეც იყო და ცხონებულ გია მაისაშვილს ეს დათვის ჟაკანი რომ მოხდა შუბლში იმის მერე დაემართა ტვინის სიმსივნე და მაგის შედეგები იყო ის რომ გარდაიცვალა არავინ არასდროს ამაზე პასუხი არ აგებინა მას არც კი მოსთხოვეს უბრალოდ პასუხი ძალადობა მისთვის უცხო არ არის და ამას აგრძელებენ ახლა ინფორმითაც რის საშუალება აქვთ ამ წუთში მეც ვერ ძალადობ სწორედ ძალიან დიდი სიამოვნებით იძალადებდა ხალხს ანუ ფსიქოლოგიური ძალადობა მიდის იმ დონის რომ მთელი ამ ნაცისტური ტელევიზიებიდან რა სიბინძურის ნიაღვარიც მოდის ამას ყველა ჩვენთაგანი უყურებთ და უსმენთ მათ უნდა ძალადობრივად მოახდინონ კიდე ის რომ დაბრუნდნენ ხელისუფლებაში და ერთი სული აქვს რევანში როცა დაიწყებენ
mașina certeti morigi absie bisera cascadi cona cu un mai si sosdei ci sa ha ho crebis egidit tal de buda sacție bido matrone bi conda cu un ra Helmeuri ar ce ne bizdaniș no, rigale și ar ce ne bizdaniș no, conda cu un matrovil da meti ara perii ha ic Aravitar, concretul, ședința de dame, mă val, chiar, harce, nu-i biciat, dar trebuie să ha, mă gădați, uite. Adamieni, romelmas, am de nindan așa ulicei din ea, dar regimii, romelmas, am de nindan așa ulicei din ea, că în Bugesene, bat, am de nindan adamieni, da, hoțili, am de nindan țiheși, moclu, licemit, da, se șemdec. Ce în spirit, mes, garcoluții, dat, n-ați nu-i uva, că e cu ala perida. Mat, ratkma unda, sara pradarcea agdes. Ce ni motxone, rom es absolut canonieri, iqo da chven aran zaldobri aktsiis sarmimartavs maisshi. No, dagvarbies mashin umoqvalot gamtenias, uprosot gamtenias, rotsa ki 12 saats gadatsda. Kho da, nu ik damiznebit mesroles tvalshi davkhobit sakhis da tanis მიმართულებით მესროლეს დაახლოებით 89 თვეა და ერთ-ერთი მომხდა თვალში. Ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინ ისეთი გახურებული ვიყავი, რომ არაფერი არ მიგრძნია. სიმართლე გითხრათ, ერთადერთი თვალი როგორც შედარებისთვის აი როგორ ვიტყვით, ნატურა რო გადაიწובה. წკაპტა ჩაქრა, ხო? აი ეგრე ჩაქრა თვალი. ამას კომ მე მივახციეთ. ყურადღება როცა Tiliș exactam de saut cu pușcii al gădami cuanes. Samartelul își stăm cuanes, stăm cem de îngideic. Să și sclimăm de odată toalie se trebuie să îmi condă da. Și am gom și eu că operația gami că testa durat. Samotsta hutina care îmi mac toalș. Sam nați la tico gaglejil pis da pe cahile toalșim ofta. Truia. Ori cați. Ori guamim ce de bani. Vom întoarce ori guam. Premia didi. Ეს სიტყვები შინაგან საქმეთა ყოფილმა მინისტრმა დამნაშავე ვანო მერაბიშვილმა მუხროვანის ეგრეს წოდებულ სპეცოპერაციამდე ცოტა ხნით ადრე განაცხადა. მაშინდელმა ხელისუფლებამ 2009 წლის 5 მაისს სამხედრო დანაყოფები ამბოხის მზადებაში დაადანაშაულა და სპეცოპერაცია დაუზუსტებელი ინფორმაციაზე დაყრდნობით დაიწყო. ყოფილი მაღალჩინოსნების თქმით მუხროვანში ამბოხებულები ქვეყნისთვის რეალურ საფრთხეს წარმოადგენდნენ. Და ხელისუფლებამ სამხედრო გადატრიალება თავიდან აიცილა. Მუხროვანის ამბოხში ბრალდებულთა საქმის გამოძიება 9 თვეში დასრულდა. 41 განსასჯელიდან მოსამართლემ რეინჯერთა ბატალიონის ყოფილ მეთაურს ლევან ამირიძეს 28 წლით, კობა ოთანაძეს 29 წლით, მუხროვანში განთავსებული ჯავშან სატანკო ბატალიონის ყოფილ მეთაურს შოთა გორგიაშვილს კი 19 წლით პატიმრობა მიუსაჯა. სამივე მათგანს ბრალად ედებოდა ამბოხების მომზადება ხელისუფლების დამხობის მიზნით. Polkovniki Gia Krialashvili ki Tianetis gzaze chatarebuli spetsoperatsiis dros kuchashi chatsxriles. Realurat ki es spetsoperatsia jarshi shishis datesvas isakhavda miznad, rom artsert samkhedro mosamsakhures mokmedi khelisuflebis misamartit ukmaqopileba ar gamoekhata. 2009 qlis 5 maisi iqo. Rogorc makhsus es dro არაფერი განსაკუთრებული იქ არ მომხდა და ეს იყო უბრალოდ სამხედრო მოსამსახურეების პროტესტი მაშინდელი რეჟიმის წინააღმდეგ. როგორც ესეთი რომ იქ ამბოხება მომხდარიყო, რამე დაუმორჩილებლობას ქონიყო ადგილი, ესეთი რამე არ ყოფილა, იმიტომ რომ შენაერთები და დანაყოფები იმ დროისთვის და იმ დღისთვის, იმ კონკრეტული დღისთვის, 5 მაისისთვის, ჩვეულ რეჟიმში იყვნენ, ყოველდღიური დღისგან რიგით აბრძელებდნენ ცხოვრებას, მიდიოდა მეცადინეობები ყველა დანაყოფში. ის რაზეც ბრალი წაგვიყენეს ამბოხებაზე და დაუმორჩილებლობაზე, ეს იყო გამოგონილი და თვითონ გამოწვეული მიზეზი და ამბავი, რომ რა ვიცი, ბრძანება მიიღო რამე დანაყოფმა, რომელსაც არ დაემორჩილა და უშოთ დანაყოფი. Ერთ შეიარაღებული ადამიანი არ გამოსულა სამხედრო ნაწილის ტერიტორიიდან და არ დაუტოვებია სამხედრო ნაწილის ტერიტორია თვითნებულად.
Acesta e un dinare. Tana opa biciolului regim și iconen, coel drăul scorubi se scorubdene, coel asul de tavis funcția moaleubas. Ara periesco, mativ mogonili, da, este arat ce coțit se muli ambavi, ulit mutreuli, do, ramdenime pe dana opșim za debuda ambuhi. Da, sam hedroi scondat, ceana picci, helisuplebis, ce iară gebit tam hoba, da, ce iară gebulic zit, helisuplebis, helși cea gdeba. Pune brivie și de ghi ardam de gara. Ardam de gara imitorul, ideea și țara se vor de setirame. Când gafsul teoria ta sluațălis, august o să umidan, zalian, țirehanii cu gasuli, s-am hedruit și eu cu cama copilul băie se utcat, dar ganț de imisarul, armie ți-a țașualiba, tana copilul. Hemzuganel Pirepsu, Tavienti Amutsana, da funcția Mogoleobe, Bolunde și Esrule Binat. Acesta e un dinare. E cu proteste din Gorzunoba, schoada schoada na copepsi, e cu proteste din Gorzunoba, ce mi-am dat, mi-a dat cu mine de barbun, cu da na copepsi. Ves, mașinile mele sunt plebis, arumat din lumea, cargatit sunt din enda. Vigat sam rogurcean, se scurat, catuala, da gamui, ena, e scansta. Îmi miznit da, îmi martule bitoros. Sam credului bistuies. Dai brale binat, am bochida. Sam agal tot dai sajat, lagat schemat genluba. Rom schem dugomșe. Vigat sas concretulat. Sam credul musam sahureps. Armo echtina realurat albat. Agat da umurcile bluba. Ce narșe gudzlo. Ce ni se martelis damt ca ce vada, mi-i ured, kada ce poate le baro, gauri de budit, mașini de situație asta, asta e tot, mogut să ia devnași opna, zebni lubași vi avit, ce ni se ia cu zebna gamut sa de buli, ca sot albatis periodi rodisac, ce ni surate bi, egreț o de buli, zebni lebis, gamokruli, gamopenili, telis republicis, sahem trifus maștabit. Coila dat să se bulebis, kedelze, coila autogacerebaze, tahatski, o dat să se bule, sama se atasilare s-o denobit, vins, ce în sadgil sam copel și iat obineb, dar era ca sunt una nervema și iat obina, ce în iadgil sam copel, da mohda, israț mohda, odstaert mai is, cam tenisas, mancana și mohda, ce în liquidația este tot. Dau mei zimet pe care vii dacereli, o thana zii cum zimet dacereli da, kia creiala schieli, adgil zegarda itzul. Criminal ma copil ma prezident ma sacutari halchis cinagm deg angarist oreba democratism mirtzevad monatlada serta shoriso aspareze lamazat sheputuli gaitana. Orietas tertmetitlis sahalho damtsolis angarishis mihedvit saakashulis martvelobis periodchi orietas at orietas tormetzlepshi tsikhebshi otsdat khutmetiatasam de patimari imqopeboda. Probatsionerta raodenobam ki samasiatas miagzia. Imdroindeli sahalho damtsolis angarishi aseve mohseni Bulia asamosta textmeti patim riscardat soleba. Romlis mizeza dat zirita dat suicidi sahel deboda. Sakashulis helisuplebis periochi sishlis samartlis sakmepsi otmostat schramet ma procent ma gamam tunebeli ganaceni miro. Dam holod nolim teli nolerti measedi procenti gamartlda. Este o regimi romelmat moahtinam soplioși u precedentoram. Dacă am văzut că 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 Is rat sikheshi kvdeboda da amase martebuda egrets tsodebuli sikvdilis eksporti rodesats momakdav adamianebs erti dghit adre atavisuflebden sikhidan da isini kvdeboden an khalakis avatqoposhi an sakhshi ert dgheshi da praktikulod es amis agritsqva ar khteboda tore amis chatvlit gaormagebuli iqo adamianebis sikvdiloba es iqo rejimi romelmats akrdzala sakartvelos sikhebshi ce hepatitis screeningi. Mi-am rom,
იყო გავრცელება ძალიან მაღალი და უნდოდათ და აი ამ სკრინინგის აკრძალვით მათ თავი არიდეს კურნალობას და როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში აღმოჩნდა რომ ყოველ მეორე პატიმარს ანუ 24500 პატიმრიდან 12000 პატიმარს ჰქონდა ცეჰეპატიტი და ეს იყო აბსოლუტური გენოციდისთვის განწირვა საკუთარი მოსახლეობის. ხელი უკან დაიდები. გეკითხები ბიჭო. გეკითხები. იტყვი თუ არა. იდი. აი, რანუნი იტყავ. მე ხო წები რა. ომი. თო. იტყვი თუ არა ბიჭო. იტყვი თუ არა მეტყვი. ასე იქნება. არ ასეიქნება ბიჭო. აი, რა ხო რა. შემდეგ იყო საზარელი ციხის კადრები, რომელმაც სისხლიანი რეჟიმი საბოლოოდ დაასრულა. 2012 წლის 18 სექტემბერს არჩევნებამდე ორი კვირით ადრე გავრცელდა ვიდეო ჩანაწერები, სადაც პატიმართა ცემის, არაადამიანური მოპყრობისა და გაუპატიურების ფაქტები იყო ასახული. შემზარავი კადრები გლდანის მერვე საპყრობილეში იყო ჩაწერილი. კლაუდრიკ ცემაში ხუთი დღეს სულ სიცმის გულისთვის ექვსი კაცი კლაუდა. ეს ხალხი იყვნენ დაბმული ხალხის გულელები. მიხეილ სააკაშვილი ბრიფინგებს მართავდა და ამაზრზენ ვიდეო კადრებზე პასუხისმგებლობას მის გარემოცვას აკისრებდა. თუმცა მან აღიარა, რომ ციხეში პატიმართა ცემით და შეურაცხყოფით წესრიგს ამყარებდნენ და სწორედ ამ მიზნით დანიშნა შინაგან საქმეთა მინისტრად ბაჩო ახალაია, რომელიც სასამართლომ 2012 წელს პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის წამებისა და სექსუალური ძალადობის საქმეზე დამნაშავედ ცნო და 9 წლის იანი პატიმრობა მიუსაჯა. საჯარახშები დეპარტამენტის უფროსი ესეთი კოპაძე, რომელიც იცოდა მათი ენა ქურდების ენა, ელაპარაკებოდა ქურდები, იცავდა წესებს, ქურდები უზრუნველყოფდნენ, რომ პატიმრები არ გარბოდნენ ქურდები. მაგრამ ქურდები აწესრიგებდნენ შიგრაღაც, რომ არ ყოფილიყო ბესპრეძელი, რასაც ქვია, მაგრამ რას აკეთებდნენ ქურდები? სამაგერად ქურდები კრიფებდნენ აფშაქს. სამაგერად ქურდები ათამაშებდნენ, რომ დაზვერტო თამაშებს და ვინც არ მოიტანა, ან ცემდნენ, ან კლავდნენ. ქურდები ციხიდან მართავდნენ დანაშაულს გარეთ. დავნიშნეთ 26 წლის ბაჩო ახალაი, რომელიც შევიდა და დაიწყო წესრიგის დამყარება. ქურდები გაიყვანა ცალკე კამერაში, ჩასვა სარდაფში, უთხრა თქვენი კამერა თქვენ თვითონ დაალაგოთ, იმათ უთხრეს ჩვენ გაჩვენებთ სერვს. მოაწყეს ბუნტი. მაგრამ შემდეგ დამყარდა წესრიგი. მაგრამ წესრიგი რა მეთოდებით დამყარდა? იმავე მეთოდებით, რასაც ისინი აკეთებდნენ. ცემით, უფრო განსხვავება ის იყო, რომ საზოგადოებას ეს აღარ ეხებოდა რა. საზოგადოება ეს უმართა პატიმრების მიმართ გამოიყენებოდა სამწუხაროდ ეს მეთოდები. 2012 წლის ციხის კადრების საქმეზე კი იუსტიციის ყოფილი მინისტრი ზურაბ ადეიშვილი და სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის ყოფილი თავმჯდომარე დავით ჭაკუა დამნაშავედცნეს. რეალურად კი პატიმრების არაადამიანურად მოპყრობაში ამ რეჟიმის თვითოეული წევრი დამნაშავე იყო. ისინი პატიმრების წამებით და შემდეგ ამ კადრების ყურებით სიამოვნებას იღებდნენ. კრიმინალ ადეიშვილ სასჯელი დღემდე არ მოუხდია და უკრაინის ხელისუფლების ერთ-ერთი მაღალჩინოსანია. ძალიან მნიშვნელოვანი, რის გამოც გასამართლებას ვითხოვთ, ეს არის 2023 წელს ადამიანის უფლებათა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება აკაკი ოჩიგავა საქართველოს წინააღმდეგ, სადაც პირველად ითქვა, რომ საქართველოს ციხეებში სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდში ადგილი ჰქონდა ადამიანების სისტემურ წამებას, სისტემურ და სისტემატურ წამებას და სისტემური წამება უკვე ნიშნავს, რომ იქ უნდა გასამართლდეს რა თქვა, რომელიმე ციხის დირექტორი, რომელიმე კონკრეტული მწამებელი ან რაც სასილავსულების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, არამედ სისტემა უნდა გასამართლდეს, რომელმაც დაუშვა ადამიანების სისტემური წამება. ამ ყველაფრის გამო ვამბობთ, რომ სააკაშვილის რეჟიმი უნდა გასამართლდეს. ციხის კადრების გავრცელების შემდეგ საზოგადოებაში საპროტესტო ტალღა აგორდა, რამაც მაშინდელი დამნაშავე რეჟიმი აიძულა შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩო ახალაია თანამდებობიდან გადაეყენებინა. გიორგი კისიშვილი, გიორგი საბანაძე, მერაბ ჭიქაშვილი. 9 წლიანი სისხლიანი რეჟიმის ერთ-ერთი მსხვერპლი პოლიტიკური გაერთიანება სოლიდარობა მშვიდობისთვის თავმჯდომარე მერაბ ჭიქაშვილია, რომელიც სისტემური დანაშაულის სანდრო გირგულიანის მკვლელობის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ იბრძოდა. 2009 წლის 15 ივნის შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის მთავარი სამმართველოს წინ დამნაშავე სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ მოძრაობის წევრები, რატომ მათ შორის
Merab Chikashvili da mokhalakheebi sheikribnen. Saprotesto aktsiis datsqebidan 10 tsuchis samartal damtsvelebma mshvidobiani aktsiis monatsileebis sastikad daarbies. Zonder jgupebma qovelgvari gaptkhilebis gareshe momitingeebi alqashi moaktsies da rkinis khelketebit da beisbolis chokhebit gausordnen. Policiam 38 piri daakava. Imave dges Tbilisis sakalako sasamartos administratsiulma kolegiam 5-ve matgans Merab Chikashvilis Dachi Tsagurias, Mikhail Meskhs, Georgi Chitarishvilsa da Georgi Sabanadzes 30 dghit administratsiuli patimroba sheupharda. Ofitsialuri monatsemebi 15 ivnis Ghudushauris sakhelobis erovnul sameditsino tsentrshi. Kalatunis tramvebi da sxeulis svadasva sakhis dajezhilo Bebit acțiis 17 monatsile sheiqvanes. Განსაკუთრებული სისასტიკით მოეპყრნენ მოძრაობა რატომის ერთ-ერთ წევრს გიორგი ბექაურს. Აღსანიშნავია, რომ სწორედ გიორგი ბექაურის მძიმე მდგომარეობიდან გამომდინარე პოლიტპატიმრებმა სტრასბურგის სასამართლო მოიგეს. Ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლო დამნაშავეცნო იმდროინდელი სახელმწიფო სისტემა და სასტიკად ნაწამები მოქალაქეების მიმართ გამამართლებელი განაჩენი გამოიტანა. Მე ვიყავი არასამთავრობო მოძრაობაში, მერაბთან, დავით ფაცაციასთან, არასამთავრობო მოძრაობა რატომ? ესეთი ორგანიზაცია იყო, სამართლიანი ორგანიზაცია, რასაც ვეწინააღმდეგებოდით მიშას რეჟიმს, სასტიკ რეჟიმს. Და ეს რეჟიმი კიდე რაში გამოიხატებოდა და იმაში თავიდან მოხდა პარლამენტთან, იქ გადავრჩი, იქ მართლა გადავრჩი ძალიან. Მე ეს მოხდა, მგონი თუ არ ვსვები, მაისში. მაისში მოხდა. Mere, biceps da acaves, ceni begobrebi. Am asta da acaves, ceni ca o chestie taxia, tot metivni, samartolostan. Da, e ca mohta cu el la perirat, megamiketa, mișes regima. Concretul la drogit, ratai, zali, ai, bural de hlai, am zimit mahsen de pe martlar, ai, ardam indis, martlar ardam indis, ai, strul, am să-ți ușnu și nu lobit. Ხიდიდან გადახტომას ვაპირებდი, მაგრამ სიმაღლის შემეშინა უკვე ვეღარ უძლებდი ცემას. მაგრამ ხიდზე რომ ავედი, გადავიხედე, მეთქი ვერ გადახტი, ისე გადმოვედი უკან, მანქანის ქვეშ შევძვერ და წამავლის ფეხში ხელი და სადმიდი ხარ შენი, ესე შენი, ისე მე სამართლოს კარებამდე მიმიყვანეს, უკვე ვეღარ მერეოდნენ, რა ვიცი რა. Მე ჯაჭვები მომაბის ფეხებზე და აი კიბეებს ასასვლელი ფოიეშამდე, სამართლოს ფოიეშამდე. Suțihlebi, tani calbatonebici, une nurt, caut hamas, ceagacudebat, helebi, arșeizleba, ese, ese, nu, nu, ca arabii s-ar ritualiza în sine, dacă ați mohte, bă, dat helebi, cali, bauși, tur, arabii, nu, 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 Ratomis maica mea, care da, costumi, este rolul în conama, este roșeu mahi, este saruca, da, este costumi, da, pijaki, da, este maica rudaina, este amazul, vopsi gagișdnin. Da, amazul, vopsi șemicon, este tualeci, da, este maica gamhades, chades, unetași, amoire, chaitsu, ehlau. Eu tare, vegar chauvic, mi-am tare, ai, kabam kona, m-am treuli, cihli, chamart, esra, da, vegar slab arakobdi. Ეს ხვირ პირდან სისხლი გამდის. Აზრზე არა ვარ საერთოდ, აი აი თებილი ვიყურებოდ მეთქი სადა ვარ. Ძალიან ვიცოდი ეხლა ხო რა დღეს მომელოდა. Მე ვიცოდი რა დღეს მომელოდა. Მაგრამ ეგეთი დაუნდობლობა და ეგეთი სისასტიკე ნამდვილად არ მეგონა თუ აი ვეხვეწებოდი მეთქი აღარ დამარტყათ. Და დამლაგებელი შემოვიდა ფოიეში. Da, da, bla, vegde, da, ești gati șulivar. Scali da male vinit metki, da, tchov, da, da, la gebel, ma scali momitana, da, ba dragi mi vidi, helci ceartra. Cica, ga, gde bine, heli, da, da. Ama so eha, na, scali, ki era, umbe vici, ama stat sunda, ehla, da, da, bla, metki, cu debi, da, ar șemi zlia. Ceama gde smeri, salon și arceam sus. Bagajnic și ceama gde. Sisclian, uigave. Bagaj și ceamagde, ceamagde, zgudușauri, zgacere basta. Dar omi mi-i guanez, zgudușauri sau un tropoș, atkepili mac sahe sa aer tot, raha, helebi, pehebi, su, aese, zgudușauri, banaub sa ca ceși, da?
Da, a, mohvedio, ese, da, mohvedio, so, o, gaia, midi, midi, o. Gati șuli, gati gaviti, șe, mihvanes. Sau operațiu, și gam keres, mim keres, și tavi, dan șem keres, da. Pandul, da, m-am turist, tauze. Tutmeti, na keri, medo, tauze. Ai amaze, meti, si sa stike, raga, una ceai dinos, da, e hlak ide, gamo discalbatoni salome. E greț o debuli prezidenti. Da, eseti mania ki shetskaleba unda ra. Es aravin ar na daushvas. Es ar sheizleba, es sherches an mishas, an mis tanamoazreebs ra, ese vtkvat ra. Da, arts natsionlebi saert ar na movi, agar na gaekarnon, arts sakartvelos, arts kartvelers. Es mar chemnairebi ramdeni arian kide ese gamtsarebulebi, ramdeni ojakhi gaamtsares. Ai me gadauci, madluba upals, me gadauci mara, ramdini gamzales, ramdini mokles, ho, pactiul, beuri mokles. Putkeb za credenic, den madart, ha, mepsi ai hlarta, denepsi ai hlarta, martulepsi ai hlarta, desi amatumat, ki demosula. Mișa, sa akașul, sa antropoșic iar na egdos. Una egdos ai sarac maganașe, na izcihera, magaze uare sa adgilze una egdos egra. Da, gamodis, da, piltul epsa, da, tirka mele epsa, ce nu-i? Mere adreși, va. Haba, dremde, verugznu, habas. Ai magisma regime, e gmihome. Ai ce mihele, bi, adreși, va. Magisme tirka mele, bi, saier tot armi, cu irs. Da, magis neca nebira, magis sisteme, saier tot armi, cu irs. Dar sma intereseps. Mere tivar, ma, ce mi-a zgardat, idi ati, huese. Ama sui zahi sunt sires. Ai adreși, va, to. Ai. Ai, ai, muhlebi, ai nahitra, umbralutra, ai. E sarit scoala peri, mișas regimis, gamo, da mișas regimis, gami, eta mese, ai zi mațames, sastigat gamis ordine, smartla sastigat. Tavari samartuelo sadat metviton gahtit. Amcoani ertertii acțiis este cu 15 iunisis acția, rodesat ახალგაზრდებს მიზან მიმართულად გამოგვიცხადეს ომი და შეიძლება ასე ითქვას გადაგვირბინეს აბსოლუტურად ყველანაირი უფლებების ხელყოფით, ყველანაირი მორალური თუ მიზანშეწონილობის უგულებელყოფით და ეს საქმე იყო ერთ-ერთი მრავალ ათას საქმეთაგან პრეცედენტული იმით რომ აქაც სისტემა ევრო სასამართლომ შეაფასა როგორც მოძალადე და ახალგაზრდები რომლებიც მონაწილეობდით ჩვენ სრულად გავმართლდით. თავიდან ვიგეტყვით რომ მე მის მიმართ და ზოგადად მიშა სააკაშვილის მიმართ არანაირი ემპათიური დამოკიდებულება და განცდა არ მაქვს. არ მეწოდება ეს კაცი. აი ადამიანურად mai zar metodeva. Da, albat, samțu harocem na eribeuria, da, mec ide, sa erto cei lebaim uric, adamianepsi, ide bolovar. Da, im ojahebs, romel ojahebs, atsman, sa erto, aramarto isrom, შვილები, მეუღლეები, ძმები, წაართვა და ფიზიკურად გაანადგურა. Არამედ ზოგადად ამ ადამიანებს დღესაც კი ვინც ცოცხლები არიან და სამწუხაროდ მეც ვიცნობ რამოდენიმე მათგანს თავის ისტორიებით, ერთნაირი ისტორიებით არ ექნებათ არანაირი ადამიანური ან შეცოდება მის მიმართ. Verți moctot, verți me, verți ti ver moctos, romsa cașul, smimot, conez ragazna eri, șet sodeba, ragaz adamian ur ragaza, empati urganz obebzeda, ganz tebzevi sa obro. Amorit hule. Imperiul ci misi regim izdros, sa cașul izdros, vinț, s-ar tot zugat arci cu daba de bulida, anda, patare bihunen, nu mi-a gansa cu trebuit mat, utradov tho, rom, Urat, nahon, moi sminon, da, ai șemde gukwe martla, ai am kutriche hedon, tu sinam dule shiraiko,
Saakashvilis rejimi da zogadat vin iqo da vin aris es katsi dges. Vin aris Mikhail Saakashvili, romelic ekhla samzukharot ise ixdis sajjels, rogorc ixdis da rasats vkhedavt. Vin aris Saakashvili, vin aris damnashave Saakashvili. Damnashave kide შეიძლება ითქვას რაღაცა უბრალოდ ტერმინოლოგიურად რომ იმსჯელოთ და ვთქვათ რომ დამნაშავე. დამნაშავე Saakashvili მარტო დამნაშავე არ არის. Saakashvili არის ავტორი და Saakashvili არის მის პირად სურვილებს, მის პირად ვნებებს, მის პირად განცხრომებს, მის პირად შურიზიებას მოყვა ის რაც მოყვა. Და მე ახლოსაც ვერ მივალ იმ ოჯახების ტრაგედიასთან და იმ ადამიანებთან, რომლებიც დარწმუნებული ვარ, მცირედიც კი მათგან რო ჩაგეწერა და ვიცი რა ცდები არიან მათ პრობლემებთან და მათ ამბავთან, ჩემი ამბავი თუნდაც კი ბატონო თქვა, ჩემი, ჩემ გამოდაკავებული, ჩემი ძმის ამბავი და შემდეგ უკვე ზოგადად ამ შემთხვევაში რო არაფერი თქვა პატიმრობაზე, პირადად უკვე პატიმრობაზე როგორ გვექცეოდა ის, მისი რეჟიმი როგორ იქცეოდა და რატომ მგონია და რატომ ვარ დარწმუნებული რომ პირადად ის იყო ამ ყველაფრის ავტორი, თუნდაც რომ აი ასე მოპყრობოდნენ მაგალითად პატიმარ მერაბ ჭიქაშვილს, რომელიც ერთი შეხედვით თქვა ერთხელ დააკავეს ადმინისტრაციული რაღაცა მუხლით და ნუ ვითომ არაფერი ხო რაღაცა და შემდეგ უკვე გაგზელდა, გაგზელდა, გაგზელდა და ზოგს გადაუყვანეს სისხლში, ზოგს გვემუქრებოდნენ რომ ეს რა არის ჯერ კიდე სათხარდა, მაგრამ პატიმრობის ყოფა იქ ჩვენი რა იყო, ჩემი პირადად რა იყო, როგორი იყო, როგორ მიზან მიმართული იყო და რა ხდებოდა თუნდაც თუნდაც საერთ დეტალს გეტყვით და რატო ვამბობ და რატო ვადანაშაულებ Saakashvilis, რატო ვამბობ Saakashvilis-ზე რომ გარდა იმისა რომ ის ახლა რაზეც იხდით სასჯელს ხო საერთოდ ეს ნუ ცოტა ესე თემა ობიექტურად უნდა ვთქვათ ყველაფერი ნუ თუნდაც ის რასაც მას ახლა თქვათ ედავებიან რატო ვამბობ რომ აი ეს დამნაშავე Saakashvili ზუსტად მონაწილე იყო იმისას და მისი სურვილი იყო რომ ჩვენ პატიმარ მაგალითად მერაბ ჭიქაშვილს მოპყრობოდნენ ისე როგორც ეპყრობოდნენ და სხვა დანარჩენებზე ხო აღარაფერს აღარ ვამბობ რომ კაცების მამაკაცების, ვაჟკაცების სიმწრის ტირილი და ღრიალი ისმოდა. ძალიან ძნელია ამ ყოლაფრის გახსენება. ერთ მაგალითს ვიტყვიო, მაგალითად კარგი, აი თქო ვიღაცა იტყვის და მე მინდა კიდევ ერთხელ მიმართო იმ ადამიანებს, იმ ახალგაზრდობას, ვინც ახლა მოისმენს, ნახავს ამაზე, იტყვის კარგით რა, ანუ აი კარგი. აი უბრალოდ მინდა ვთქვა, რატომ მგონია რომ Saakashvili ან ვინმე ну вина ну Saakashvili და მერაბიშვილი რა მოდი თქვა აი Saakashvili და მერაბიშვილი იყო თქვა ჩემ შემთხვევაში ვისაც აი ну პირადად მას უნდოდა რომ თქვა ну ურჩი მერაბ ჭიქაშვილი თქვა დაწቀბული თქვა სანდრო გირგულიანის ამბიდან აი ერთ მაგალითს გეტყვით მაგალითად აი რა შემთხვევაში ანუ საკანში ხარ ისედაც ან და თქვა აი უნდა შეგიყვანონ უკვე საკანში ნუ გავიარეთ ეს საშინელი თქვა 2009 წლის 15 ივნისის მთელი ის დღე დაკავება რაც იყო და ნუ სანამ საკანამდე ჩაგვიყვანდნენ ხო საერთოდ ნუ ნატორა იყო უკვე რომ აი რა მდგომარე რა შემთხვევაში შეიძლება რომ აი როდის მორჩებოდა ანუ როგორ როგორ მივიდეთ ახლა ნუ გარეთ გავიარეთ რაღაცა ეს მთელი დარბევის კადრები რაც სამწუხაროდ ძალიან ცოტაა მაგრამ ნახავთ საზოგადოება ნახავს ის ნუ იქ ცემები ეს გეგეჭკორი და თავისი ეს მთელი ეს რა ვიცი პოლიცია კი არა ეს იყო რაზმი ფაქტიურად გამომარ სპეციალურად გამოშვებული იქ რომ 2009 წლის ივნისის სამართლოსთან ჩახშულიყო შემდეგ უკვე იმათი ცემების მერე დაგვაკავებენ შევყავართ საკონსტიტუციო სასამართლოში რომელიც გვერდზია ქალაქის სამართლოსთან იქ უკვე ცემს სპეცრაზმის თანამშრომლები ოღონ არაა ეგრეთ წოდებული რობოტები თუ რობოკოპები ვიზეც ამბობთ ვიზეც ამბობენ ხშირად სამწუხაროდ არამედ იქ ეს ესე იგი სამოქალაქო პირებში ოღონ ეს მას ნიღბები რო უკეთიათ სახეზე და ეს რაღაცა სოდის და კუდის და ეს რაღაცა ვითომ ეს ელიტარული
amati ragaza e zonder caticiami e bir, omule bici cu cementa, pida pe trotuare bzeda, uko e gmizan mimartulat, gvarceve, ne se egi, lidere bi vinuart, amaxis rom, gamo guihuanos, ai gamo gvarci e sig, sa constituție sa samartul sezuși. Irda pe irmizan mimartulat, gamor ce ule bi uko e, ramodini mecaci, da gulețes, ai amadami e nebada, uko e cmero unda, še guihuanon. Sa samartloși, da, es hdeba, me hamas u hvebi male tore, es hdeba, mteli, saati grdzel de baertitsema, me ore saati are teli procesi, anu, da, hloebit, anu, es darbeva, da, itzho, nu raiko, mașin, mi armi da șeuste, tristormeti saati i coturagat, ra, da, nu, da, rogor, da, hut saati ze turagat, agmoci, sa ca și ikoe, anu, da, es, egreta dobu, samartloși, gamanat se nebe, naes, capezeși, hut saati și agmoci, roca cola pe ikoe, ho? Sinam divileși, raunda copilico, ho, ta acavet cu adamna și aveți ai cu ane, nu ca iram de nicani, unde gagzele bulico, ma gramic, ho, sa sa ca la omuat, ca si xemes, jurnaliste bi si xemes, poliții sta nam și lomle bi, vi jurnaliste bi daiți, coridor sa ca tebe, negre tot dubul, se scuzi coridor, sa martelo se zom de sa nam și lot, sa cum au tise ti manzili, ai hidi unde gada huidet, i cu coiți ca be, negre tot dubul, coridor și. Იწება უკვე შერეული სამოქალაქო აეს სოდი და კუდი ესე იგი გვატარებს სიცხვილის კორიდორში ბეისბოლის ბიტებით ხელში ბეისბოლის ბიტებით ხელში გავყავართ გვაგდებენ აი კორიდორში და მიდის შვენი ცემა თავში აი ესე პირდაპირ ტყმა ხერხემალში არ ვიცი მე ზუგში აღარც ვიცით როგორანაირად თქვენ რუსეთის აგენტებო თქვენ რუსეთის აგენტებო თქვენ მოღალატეებო ნუ მაშინდელი ოპოზიცია გაერთიანებული იყო თქვენ ყოველას კარგად გახსოვს ეს არის 2009 წლის 15 ივნისი სამართლოს ფოიეში დაგუყარეს ყველანი ეს გამორჩეულები აი აქ უკვე მიდის ჩვენი უკვე ამ ნაცემების წარმოიდგინეთ ჩვენი შეურაცხყოფა მორალური არ ვიცი ნუ საშინელებები ნუ საოცრებები იქ მერე გადანაწილება რომ მიდის უკვე რომ კაპესეზე ჩაგვიყვანონ აი უკვე რობოკოპები კორიდორია გაკეთებული აი ეს თელი ეს რობოკოპების და ნუ რობოკოპებით და ფაქტიურად ნუ იქ ითიშები რა ესეთი მომენტია რომ ვერ ცხვდები და ამ კიბეებზე დაგორების რობოკოპები რაღაცა პერიოდი რაღაც წავბურძიგდი თუ რა იყო არ ვიცი და უკვე რო ჩავედი აღმოვჩდი რომ ხვდები რომ საკანში შევყავარ და მე ხომ ესმის ეს ხვების ძული ანუ როგორ გითხრათ ნუ სა უკვე შენ თითქოს აი გაბუჟებული კი არა ხარ მაგრამ აი თითქოს რაღაც ის ხარ მაგრამ ეს მუდმივად გესმის ანუ შენ თავზე ფიქრი აღარ არის უკვე იმდენად უკვე ისე ხარ რომ ხედავ რა ხდება შენ სირგულებ რასაც ხედავ და ნუ მე რე აღმოჩნდა რომ უკვე თავი დაზიანე გონება დავკარგე რამოდენიმე ჯერ და აი როცა საკანთან აღმოჩნდი და უკვე ფიქრობ რომ ერთი სული მაქვს რომ შე ანუ რომ ხვდები რომ თუ საკანში შევალ ნუ ეს ეგრე წოდებული ეს გადანაწილება თუ რაღაცა რომ გადაურჩებით ხო და უკვე რომ უნდა გაიღოს საკანი და ასე შემდეგ და უკვე უნდა შევიდე მესმის ხმა ჭიქაშვილი არ შეიყვანოთ ჯერ ჭიქაშვილის სად არის და ნუ ახლა ეს მესმის ეს ხმა ძირს გვდივარ ფაქტიურად და მოდის ადამიანი ჯერ ნიღაბი უკეთია მას მას გვერდზე მოყვება ეს ეგრეთ წოდებული გარეწარი მაშინ იყო ფოტოგრაფი ასეთი რომელიც მანამდე მთელ აქციებს იღებდა და ჩვენი დარბევის პროცესებს და ყველაფერს იღებდა და ეს ფოტოგრაფი ძალიან ესეთი ნეგატიურა ძალიან ცუდი ადამიანი ეს მისი სახე ცნობილია ხოთეშორის აი ეს მადგება გვერდზე დგას ეს შიგნით უჭირავს ერთ ხელში რა ქვია ვიტევ თავის ეს ფოტოაპარატი ხონდა მობილური ცხელში მე მეუნება რომ მუხლებზე დადექიო და უკვე ისე ვარ რომ რა მუხლებზე გდივარ ძირს ეხა მუხლებზე დავდგები მე და რაღაცა ისეთ ანდა რომ დამეწყო თქვა წინაამდეგობა რომ აი რაღაცა ისა და რობოკოპებმაც დამეხმარენ ანუ მუხლებზე ჩემ მიიღო ის მდგომარეობა რაც მას უნდოდა ჩემი მუხლებზე იმიტომ რომ ძალიან ცუდად ვარ ხო ხტებით ანუ ხედავ ერთად რომ თვალსაც უყურებ აი ვგრძნობ რომ ეს სისხლი ჩამომდის ანუ აი ეს კი არა რომ კივილს კი ვერ გძო მაგრამ აი რომ გძნობ რომ ეს სისხლები ჩამომდის და იხსნის ნიღაბს ჩაულებრი ახალგაზრდა კაცი ვერც ვიხსენებენ მეუბნება მიცანი მაფურთხებს ანუ რაღაც პაუზეს მერე მაფურთხებს შეგნებულად სახეში ეხლაც ვერ მიცანი მეუბნება ეხლაც ვერ მიცანი ბიჭო და ნუ ისე ვისე ვარ და უკვე ამის მერე იწખებს ჩემს ცემას. ნუ მარტყავს ერთი და ნუ მახსოვს რომ ვითიშები რა. ეს რობოკოპები და ესენი უკვე თვითონ ცემს
მესმის ხმა რომ ეს იღებს ამ ყველაფერს და ამ დროს რაღაცა პერიოდში რომ თავდება ყველაფერი უკვე ფოტოგრაფიი ძახის უკვე უნდა როგორც რომ შეათრიეთ ისე უბნება ის ვინც იყო ეს ბურთხის ავტორი ტელეფონს იღებს რაღაცა ზარს ახორციელებს და ესეთი ხმა მეს ესე ლაპარაკობს აუ ეხლა შენ აზი არ ხარ რას განახებთ ჯერ ასე ამბობს რას განახებთ და რა დღეშია ტიკაშვილი ეს წვერებიანი ნუ ესა და ეს მერე უკვე ალბათ გადასცემს ხვას, არ ვიცი. და კი, პასუხობს, კი, ნახავ ეს რა დღეშია. ეს რა დღეშია ნახავ, იქ ახსენებს რომ ისინიც ისე დღეში არიან, კი, ყველა გადაღებულია და ეს გადავიღე და აუ ნახავ რა დღეშია ეს და ესეც აგრძელებს ეს მეორე არაკაცი ფოტოგრაფი აგრძელებს ამ ჩემ გინებას და ნუ ბოლოს მახსოვს შე, ნუ კარები იღება საკნეს და შევდივა. მე ვიბრძოდი სააკაშვილის მისი რეჟიმის წინააღმდეგ და მისი ყველაზე პირველი რაც იყო ანუ გირგვლიანის თემიდან დაწყებული საიდანაც მე გამოვჩდი უკვე ღიად ამ პროტესტს რაც შეუერთდი ჩვენ მეგობრებს და საერთოდ პროტესტის აი ამ ფორმამ გაგვაერთიანა ეს იყო გირგვლიანის აქციები უკვე ბუტას მერე ბუნებრივია რომ ებრძოდით ის სააკაშვილს და ვანო მერაბიშვილი გარდა იმისა რომ გვიშობდა და უშვებდა ადამიანებს იქეში უკანონოდ არა კანონიერა თავისთვის, იმიტომ რომ ყველაფერი მორგებული ჰქონდათ. არამედ უშვებდა უსამართლოდ. შემდეგ თვითონ იყო, ემ თვითონ იკმაყოფილებდა მას, რომ იქ მას მიზან მიმართული, მას პირადი ჰქონდა. პირადი აკავშირებდა მას, ვანომერაბიშვილს, ახალაიას. პირადი აკავშირებდათ აი ამ კულელ და კაციჭამიან მეგის ქარდავას, რომელიც ჩამოვიდა და მიწას ემთხვია თურმე, რო ჩამოვიდა, ხო? იმისავით რა ქვია, დიდი ქართველი მოღვაწესავი. ამ ადამიანების პირადი იყო ის და მე ვინ ვარ თქო კიდე ეთხოვ, ჩემი ისტორია არაფერი იმასთან შედარებით, რაც თქვათ ადამიანების, რომლებმაც და რაც გაიარა და რას უყურებ ჩვენ ახლა. რას უყურებ ჩვენ ახლა, რატო ვამბობ რომ უსამართლობის უზარმაზარი განცდასთან ერთად მორალურად და ღირსებას ეხება. ჩვენ ღირსებას ეხება. გამიჯერე ჩვენ და იმ ადამიანების ოჯახების ღირსებას ეხება ხალხო იმ გარდაცვლილი შვილების თამაზ მოლაშვილის ღირსებას ეხება არ ვიცი მე გირგულიანის ერთადერთი კაცი დარჩა ხო ერთადერთი კაცი დარჩა გურამს გურამ გირგულიანის ღირსებას ეხება მილიონო არ ვიცი როგორ თქვა 100,000-ობით ადამიანზე არის ლაპარაკი. ნუ მოგვერიდება ამის, მათ ოჯახებს ეხება, ბუტა რობაქიძის დედას იასე ღირსება და სხვა დანარჩენის ღირსებას ეხება. დღეს რო უყურებთ სააკაშვილი, ვითომ დამნაშავე პატიმარი, იმიტომ რომ ვითომს, იმიტომ ვამბობ რომ ის რაზეც ედავებიან, რა არის იმასთან შედარებით ხალხო, მაგრამ თუნდაც იმაში, რასაც ედავებიან, როგორ და სად იხდის საჯოს და კიდე რა განცხადებებს აკეთებს და კიდე იმის განცდა თურმე, რომ ჩვენ ის იყოს, რა ქვია, კონდეს იმის შიში წარმოედგინე მუდმივად სუ, რომ სამართალს ვეძებ, სამართლიანობის როგორ მთავარ და ამ დროს რა ხდება, რომ ეს კაცი ხვალზე შეიძლება არ ვიცი მე ჩემთვის სალომე ზურაბიშვილი უკვე ჩემთვის პირადად მე რომ შევხედო სალომე ზურაბიშვილის გზას რომ შევხედო გამვლილს მე მერაბ ჭიქაშვილს რომელსაც მისთვის მხარდამჭერი აქცია მიყვავდა იმიტომ რომ როცა დადგა საფრთხე გრიგოლ ვაშაძე თუ სალომე ზურაბიშვილი მეორე ტურში მიხვდით რომ უდიდეს ბოროტებასა და რაღაცა აი მორალური მას შორის გავაკეთეთ, ანუ უდიდესი ბოროტება ჩანდა რომ მოდიოდა პრეზიდენტად და ამ დროს რა ვქენით რომ სალომე ზურაბიშვილში როგორ უნდა დაფიქრებულიყავ ჩვენ მე და აი ამ დანარჩენ საზოგადოებას ხო უმრავლესობას ვინც გაიარა ეს საშინელი ჯოჯოხეთი ვისაც პირადად შეეხო სააკაშვილის მისი რეჟიმის მისი პირადი აი ეს დამოკიდებულება ეს საშინელი ჯოჯოხეთი ვისაც შეეტყო და ნახეთ მარტო ციხეში დაქნა, ნახეთ მარტო პრობაციონერებს რა უქნა, ნახეთ როგორ დატოვა შვილები მამების გარეშე, ნახეთ როგორ დატოვა მეუღლეების გარეშე, ცოლები მეუღლეების გარეშე და თვითონ დღეს იძახის და დედამის თვითონ ამბობს დღეს სააკაშვილი ამბობს ხან მომტიმარი ხა სახით ხან იმის რომ სალომე ზურაბიშვილს შეუძლია დაუბრუნოს мама შვილებს მაშინ კითხავს მიშა სააკაშვილმა რომ უკლა შვილებს მამები დებს ძმები და მეუღლეებს მეუღლეები ქმრები
imas vin da ubrunebs. Esari, amituari ro, armida vila parako chemze, milioni ram arsebobs, khvela mtkitsebule baris, khvela gaqvanaze, tsamebis da tolpas impirobebze tsikhez aravina laparakobs, khalks ras ushuebodnen katsebs, ras ushuebodnen ra, raze miqavda togon egiarebina da ra, ra unda gegiarebina tsikhshi shemtkhovashi ro moghalate khar. Da ver shezles es, bichebma samkhedroema mitumetes. Rogori amis agim mamo, dar beurma kide verga imit roca piradat hitan da roca ojachit seurebze da itzko da rats da itzko itzit ojachit seurebze. Sukotis vambo pai rogor sheileba meti auxna da akhlo artset patimars. Artset patimars saakashvilis pirobebis dros. Artset patimar. Kats arundoda rom mistan amanatis misatanat. An sanahavat, misulico deda, solian da. Da, icitrat om. Kitho arčte barat om. Imitorom girse bishem lahuelihoes. Imitorom achovrat hobasakeneb denais, nadzirlebis, misi sistem izdamna shaobi, vincik, ajam satshali de debizgan, ke dakruve buli meuglebizgan, debizgan, ihebdenen amanateps. Chovrat hobasakeneb denen. Ყველაზე მეტად დღეს რომ საფრთხის წინაშე ვდგავართ ისევ ეს კაცი რასაც უყურებთ როგორ იქცევა და იმის მოლოდინში რომ გავიფიქროთ რომ აი ამ საშინელება რო ხდება მთელი მსოფლიოში ირგულევ რაც ხდება დღეს კიდევ ბრუნდებით სად რომ ეს კაცი გამომსვლელია ან შეიძლება თურმე სალომე ზურაბიშვილმა Da, ce hoiți teoria și arsă, scanonieră, mas ce ulia, coas, cam o ihe, nu se smisi, upleba. Da, europele bia, mas hia te ubne bia, cu ala ikcias lozerom, cam o vide sa acașuili, gata vi sub de sa acașuili, tu unda certi sa atit. Da, mare, bot ima stavi rom, brat, cum unda imedia rom, od sne baze, od sa colo tu sa ambodi, tu rameze, gabraze bule, do vacrete, ke pesar istorat rom. Sistemul samartlis damnașave. Casma Romulma, cohnic, ozda ori procent teritoriul de carga. Casma Romulma, ozda tot metieta scats, mudmina cihașic, ameba gamuatara. Casma Romulma, am de nipati mari mucla, cuceași, huta sam de ahal gazda chatshvila. Casma Romulma, tavis cohanas, genocid imouțho, business ia terora. Escați chide dres gamovides. Ta mani izrunos, chide imazera surulebi, sau? Da, man mihos monatsileoba, archeunebshi da, man ganagos procesebi da, is emukrebodes. Chemnaib. Da 80% mokalakes da mosakhleobas, vicis visats sitsoskhle gaumtsara, emukrebodes meshen ganakheb razgisav. Დღეს კი ვხედავთ, თუ როგორ ცდილობენ მორალისგან დაცლილი ადამიანების სისხლიანი და მანიაკალური რეჟიმის შემოქმედის. მიხეილ სააკაშვილის გამართლებას და ყველა ბინძურ ხრიკს მიმართავენ, რომ დამნაშავე კუთვნილი მსჯავრისგან გაათავისუფლონ. Ადამიანი, რომელმაც საქართველოს მოქალაქეობაზე უარი თქვა და თავის სამშობლოდ უკრაინას მიიჩნევს, მზად არის ძალაუფლების დასაბრუნებლად სისხლი კიდევ ბევრჯერ დაყვაროს. Დღეს კიდევ ბედავს და ლუქს პალატაში წამოწოლილი საზოგადოებას ემუქრება და მოუწოდებს რომ პატიმრობიდან გაათავისუფლონ. Uapidet rishinaze vits virtualor sitsotskhis me vaucive vipreb tkventvis chem sitsotskhe arapes atsamodes me chem tavishkhrel sitsotskhe qalavde kartveli eris pekhta pekhtan da utkhan no akha tkhvel shegiliat es ayo tkhvel shegiliat es khalshi daikatsot da gamoiterot rogot instrumenti tkhveni gomarobis gasamjobesivat შეუძლებელია საზოგადოებამ დაივიწყოს ნაციონალური მოძრაობის სისხლიანი რეჟიმი და დამნაშავე სისტემის შედეგად მოკლული, გაუბედურებული, შეურაცხყოფილი და დაღუპული ადამიანები და მათი ოჯახები, რომლებიც დღემდე ამ ტკივილით ცხოვრობენ და სამართლიანობის აღდგენის მოლოდინში არიან. Da, კვლავისმის კითხვა, იმსახურებს თუ არა შეწყალებას დამნაშავე მიხეილ სააკაშვილი. Am კითხვაზე პასუხს მოკლული ადამიანების ოჯახის წევრები ელოდებიან.